სამი მიზეზი, რის გამოც მუდმივად განიცდი დაღლილობას. ნაწილი მეორე. პირველი, სისხლში შაქრის დონე. დღის განმავლობაში დიდი რაოდენობით შაქრის ან ნახშირწყლების მიღება ხშირად იწვევს სისხლში შაქრის დონის რყევას ღამით. ღამით ხშირი გაღვიზება კი ამცირებს ენერგიის დონეს დღის მანძილზე. მარტივი ნახშირწყლების მოხმარება ამცირებს B1 ვიტამინს, რამაც შეიძლება გამოიწვიოს მოусვენარი ფეხების სინდრომი, რაც ძილის დროს აუცილებლად გაგაღვიძებს. მეორე, ძილის დარღვევა. ძილის აპნოემ, სიცხემ ან სიცივემ შეიძლება ხელი შეგიშალოს ძილში. ხშირი შარდვა, რომელიც გამოწვეულია ჭარბი წახემსებით ან ძალიან ბევრი ნახშირწყლებით, ესეც შეიძლება იყოს მიზეზი. მესამე, ცილა. თუ არ მოიხმარ საკმარისი რაოდენობით მაღალი ხარისხის ცილას, ეს შეიძლება იყოს მიზეზი, რის გამოც მუდმივად განიცდი დაღლილობას. ენერგიის მომატებისთვის ეცადე თითო კვებაზე მიიღო მეტი ცილა. თუ გინდა დაიკლო წონაში არასწორი მეთოდების გარეშე, ინდივიდუალური კონსულტაციისთვის მომწერე Instagram-ის პირადში სიტყვა გასაუბრება.